დიდება ამასა და წესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უყუმითი უყუმისამდე, ამინ. უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, მეუფლო ზესათაო გვაკურთხე. ჩვენ გადავდივართ მეორე კურსზე, ჩემოძვირფასებო, და მეორე კურსზე ჩვენ სახელმძღვანელოს ჰქვია ზნეობის კიდობანი. აბა იცით კიდობანი რა? აბა რა? ნოემ, დიახ, წარღვნა რომ მოვიდა, ნოემ ჩასვა თავისი ოჯახი, ცხოველები, ფრინველები ღმერთმა, როგორც უთხრა, და ყველანი ამოწყდა, ისეთი დიდი წვიმა მოვიდა და ნოე და თავისი სახლეულობა და ის ცხოველები გადარჩნენ. აი, ზნეობა რა არის თუცით? აბა როგორ გესმით? ზრდილობა. კიდე რა არის ზნეობა? ზრდილობა რა არის? აბა ზრდილობა რა? კარგი საქციელი. აბა თუ კარგი საქციელია, მაშინ რა გამოდის ზნეობის კიდობანი? სიკეთეების და კარგი საქციელის კიდობანი. ესე იგი ჩვენ რა უნდა ვისწავლოთ? კარგი საქციელი და სიკეთე. როგორ მოიცეთ კარგად? როგორ თუ იყოთ ღირსეული ქართველები, როგორ მოიქცეთ? აი რო სიტყვაზე ხვალდაზეთ, ქვეყანაში ომი რო დაიწყოს, ხო? ხო უნდა ვისწავლოთ როგორ მოიქცეთ? სამშობლოს რაში გამოვადგეთ, როგორ ვიყოთ კაი ქრისტიანები, როგორ ვიყოთ კაი ადამიანები და როგორ მოქცევის წესები როგორ უნდა დავდო, როგორ ადროს როგორ უნდა გავაკეთოთ, ამას გვასწავლის ჩვენ ზნეობის კიდობანი. გასაგებია? ეხლა ეს ზნეობის კიდობანი ორ ნაწილად იყოფა. ეს არის ორი მთავარი ნაწილი, რითიც ქართველიერი დღემდე მოვიდა ჩემოძვირფასება. ეს არის მართლმადიდებლობა და მამულიშვილობა. აბა მართლმადიდებლობა რა არის ვინმე თქვის? აბა საყვარელო, როცა ღმერთის გრძანს ქრისტიანი ხარ? ქრისტიანი რო ხარ? წმენა ჩვენი ქართველები ხო არ მართლმადიდებლები? ესე იგი ვისი სიყვარული შედის მართლმადიდებლობაში? ღმერთის. რომელი ღმერთის? იესო ქრისტესი. კი ბატონო, მართლმადიდებლობაში შედის. ეკლესიაში რო უნდა ვიაროთ, ეს ხო ჩვენ გავიაროთ უკვე და ამაზე დრო აღარ დავკარგოთ, რო უნდა ვეზიაროთ ყოველ კვირა, სიკეთე რო უნდა ვაკეთოთ, უნდა რო ვილოცოთ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ რაც გავიარეთ, ეხლა ღმათ უნდა გავიაროთ ეს საკითხი. იქ ხომ მარტო ისავთქვით ეკლესიაში უნდა ვიაროთ და ვეზიაროთ? აქ მთელი ამბები არის მართლმადიდებლობაში. აქ მარტო ის კი არ არის რომ ვიაროთ და რაღაც. ეხლა უნდა შევისწავლოთ რა არის ასუფეველი, უნდა ვისწავლოთ რა არის სინდისი, მიხდი? რა არის ლოცვა, რა არის მარხვა, რა არის ზიარება და უნდა, ესე იგი, რო იტყვიან დაწურილებით ეს საკითხები განვიხილოთ, რომ ჩვენი გული უფრო კარგად გაიხსნეს, რომ შიგნით ღმერთი შევიდეს და ჩვენ ბედნიერები აქაც ვიყოთ და იქაც სათასასუფეველი მოვიპოვოთ. ჩვენი მიზანი ხო ეს არის? აი, ნახეთ მე თქვენ ჩვენი პატრიარქის ილია მეორის სიტყვები საგანგებოდ ამოუწერე და ნახეთ როგორ წეს პატრიარქი რა არისო ქართველობის ისტორიული მისია. საქართველოს ისტორიული არჩევანია ჩვენი მართლმადიდებლობა ჩვენთვის. აი მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლები რო ვიყოთ, ხო ჩვენ? ეს ჩვენ ისტორიულად ავირჩიეთ და ჩვენ ისტორიას რო უყუროთო, სულ მართლმადიდებლობისთვის ბრძოლა, თავგანწირვა და მართლმადიდებლური ცხოვრება, ქართველის ცხოვრება. და ამას ჩვენ ვაკვდებოდით, ოჯახებით ვეწირებოდით და ასე ამ ბრძოლითა და შრომითა და ოფლისღვრითა და ტანჯვით მოიტანეთ ეს მართლმადიდებლობა დღემდე. იმიტომ რომ ვინ ებრძვის მართლმადიდებლობას? ეშმაკიაშვილი. ხო, და ამიტომ თავისთავად ბევრი მტერი ყავდა ჩვენ, მაგრამ აი იმდანაც ვაშკაცი ხალხი იყო, ქართველი ხალხი. თან იბრძოდა, თან ხელში ხმალი ეჭირა, თან ლოცულობდა, თან დედა თავისთვის კი არ იზრდიდა შვილს, ვის უზრდიდა? სამშობლოს იზრდიდა, მართლმადიდებლობას უზრდიდა და ასე მოვიდა. ნახეთ ახლა რა თქვა პატრიარქმა: ქართველიერი ჭეშმარიტებისთვის წირავდა თავს. ჭეშმარიტება მართლმადიდებლობაა. მისთვის პატრიოტიზმიც ღვთისმსახურებაა.
ანუ სამშობლოს რო ეწირებოდნენ, ეს იგივე ღვთისმსახურებაო და საოცარი სიტყვები. ჭეშმარიტების მსახურება წინა პართაგან არის ნაბოძებიო. ჩვენმა, თქვენმა, მამებმა, ხო თქვით, რომ ჩვენი დედის გვარი გვაქვს, მამის გვარი გვაქვს, ხო მთელი მოდგმა აქვს. და იმათ მოგვიტანეს ესო. და ჩვენი ვალია, რომ ჩვენი წინაპრის გზა ჩვენ გავაგრძელოთ და ჩვენ მომავალ თაობას ასევე ვასწავლოთ ეს ყველაფერი. მიხვდით? და მაგრამ საამაყო გზას, ხო ეს ჩვენთვის საამაყო ძნელი გზა კი არისო ეს ჩვენ, იმიტომ რომ ხო თქვით, რომ ბოროტიებისთვის ამზად, მაგრამ საამაყოა ჩვენთვის. იმიტომ რომ რა გონიათ მართლმადიდებელი ქვეყანა, რამდენი გადარჩა ქვეყანაზე, სულ აი ხელზე ვერ ჩამოთვლი მთელი ქვეყანავა. და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მართლმადიდებელი, დიდი რა, ყველაზე სწორად მართლმადიდებელი დღეს სამყაროში ჩვენი პატარა საქართველო არის. იცით ხო ეხლა რო დაიწყეს ეს პანდემია და უბედურება, იცით ხო ყველა ტაძრები რო დაიკეტა, მათ შორის მართლმადიდებლური ტაძრებიც. და საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია არ გაჩერებულა და წიგვა არ გაუჩერებია. აი ისეთი პატრიარქი ყავს და ისეთი მღვდელმთავრები ყავს და ისეთი მრევლი ყავს ჩვენ, რომ იცით რომ 10 საათი მოუწია, თან სამთარი იყო, სიცივე იყო, ხალხი მოვიდა აქ. 7-8 საათი იყო, დაელო და 11-12-მდე საერთოდ წირვა დაიწყებოდა. ჯერ 3-4 საათი ამ სიცივეში იდეკი. მერე წირვა ჩატარდა, წირვის მერე დილის 6 საათამდე არ წავსულა და აი ხალხი იყო 3-4 საათი აი და აი ასე გაათენა მთელი ღამე და ეს დიდი გმირობა გამოიჩინა. და მთელ მსოფლიო საქართველომ დაანახა, რომ ჩვენ ავართ მართლმადიდებელი ქვეყანა. დიახ. და ბოლოს რა თქვა პატრიარქმა, რომ ესე იგიო, მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ ქართული იდეის წევრობა, გენეტიკური მიკუთვნილება კი განან ახანს ქართული ხარ და ქართული სისხლი კი გაქვს, აი გენეტიკურად ხო? შენი მამა-პაპისეური სისხლი გაქვს. გენეტიკურად ხარ, მაგრამ გენეტიკულად ქართული იდეის მატარებელი კი არ ხარ. ქართული იდეის მატარებელი ის არის, ვინც ისე ცხოვრობს, როგორც ჩვენ ქართულ წიგში ვისწავლეთ, ღმერთის სამშობლო ადამიანი, ვისაც ღმერთი უყვარს და დადის და ეზიარება, ვისაც სამშობლო უყვარს და სამშობლოსთვის უცხოეთში კი არ მიდის, ამ გაჭირვებულ ქვეყანაში აქ არის და ემსახურება, ვინც პატიოსნად შრომობს, ხო თავის მიწას ამუშავებს, თავის პატიოსნები თავის ცოლშვილს ინახავს, სწავლობს რაც შეუძლია თავისი და სამშობლოს ამ გაჭირვებაში, ამ განსაცდელში არ მიატოვებს, აი ეს არის ქართ და თან უნდა უყვარდეს ქართული იდეა რა არის, არა მარტო მოყვასი უყვარდესო, ტერიც უნდა უყვარდეს. აი ეს სამი თუ აქვს, ესე იგი სიყვარული ადამიანის, სამშობლოს სიყვარული და ყველაზე მთავარი მართლმადიდებლობა, ღმერთის სიყვარული. თუ ეს აქვსო, ქართული იდეა თორე სისხლით ყველას მოგვეცა, ხო? მაგრამ გენეტიკური არ არის ქართული იდეაო. ქართული იდეისა ვინ საქმით ამტკიცებს ამას? თავისი სწორი საქმითო. ხო, ერის ჭეშმარიტი ძალა მის სულიერ სიძლიერეშიო. ღვთის ძალაშია. ერის ბედნიერება მის სარწმუნოებაშია, რომელიც საზოგადოების თვითოეულმა წევრმა უნდა გაიზიაროს. ესე იგი, ჩვენი ერის ბედნიერება ყოფილა თუ ჩვენ ამას დავიცავთ ამ მართლმადიდებლობას და ჩვენ მამულიშვილობას რა ვთქვი. თორე თუ მიატოვებ საქართველოს ამ განსაცდელისთვის, რა მამულიშვილი ხარ? ხომ არ თალია ბავშვები? ხო, მიტოვება არ გამოდის ყვართი რო გვაქვს ჩვენ ცხეთაში? ვინც ახლა უცხოეთში არის, ყვარც ხო პატრონობა უნდა, ცველობა უნდა, ბრძოლა უნდა. თუ თქვენად დაიცავთ, მე არ დაიცავ, ვინ დაიცავს იმას? გასაგებია? ჩვენი ტაძრები თუ ჩვენ არ ვილოცეთ, სხვა ილოცებს ჩვენ ტაძრებში? ო, მასე წაგვართმევენ ყველაფერს და დაღე ვიწევს უყიდიან ყველაფერს, ხელ თვალსა და ხელშუა გვაცლიან. ჩვენს თუ მივატოვეთ უცხოელები, გაუფრთხილდები ამ ქართულს? არა. ამიტომ აი ნახეთ პატრიარქმა გვითხრა, რომ ჩვენთვის თავარია ვიყოთ მართლმადიდებლები და ვიყოთ კარგი მამულიშვილები და ჩვენი სამშობლოს ერთგული შვილები ვიყოთ. აი ამას ვისწავლით ჩვენ მთელი წლის განმავლობაში. როგორც გითხარით, ესე იგი ორ ნაწილად იყოფა. ჩვენ მე ახლა ვისწავლ პირველ ნაწილს და პირველი ნაწილი უკვე იცით თქვენ რომ არის მართლმადიდებლობას. ან მართლმადიდებლობას ერთი მხატვრული სათაურიც გაუკეთე. მე და მხატვრულ სათაურს ასე ქვია კერის ქვა. როცა ამის დრო მოვარო აგიხსნით, ეს არის ზღაპარი კერის ქვა, მოგიყვებით, ძალიან საინტერესო ამბავს.
როგორ გადაარჩინა ოჯახს, ოჯახში თავარი ერთი ქვა უდე, ძველი ქვა. და კაციო უნდა ყველაფერი გაყიდოთ, მაგრამ კერის ქვა არ გაყიდოთ. და როგორც ამ კერის ქვას გაყიდავენ, უბედურება დატრიალდება ოჯახში. მე რო იპოვიან ამ კერის ქვას და დააბრუნებენ, ყველა მადლი სახში მოვა და ყველა აშენდება და ყველა კარგად იცხოვრებს. ანუ ეს საიდუმლოდ დავტოვოთ ჯერ რა არის კერის ქვა და როცა დრო მოვა, მე ამაზე ვიმსჯელოთ. ეგრე რომ დავიწყეთ ჩვენ ახლა მართლმადიდებლობის სწავლება. პირველი გასაკვეთი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, სახელად ქვია სასუფეველი. აბა ხო არავის ეცნო ეს სიტყვა? საოთხი. ხო, ანუ ცათა სასუფეველი რა ავს აყვარელო? ღმერთთან წასვლა. ღმერთთან წასვლა, დიახ, ეს არის ადგილი, სადაც აქ ვინც გარდაიცვალა, ჩვენ ხო სული მარადიული და უკვდავი გვაქვს. ჩვენი სული თუ მართალთა შორის მოხდა, ანუ სწორად იცხოვრა, ეკლესიურად იცხოვრა, სამშობლო არ მიატოვა, უყვარდა მტერიც და მოყვარეც და ყველა ადამიანიც, ასეთი ადამიანი გამართლდა გარდაცვალებიდან მე-40 დღეს და ასეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, მოხდება იქ, სადაც მართალნი განისვენებენ ეკლესიაში, ანუ ცათა სასუფეველში. გასაგებია? ვინც არი არა ტაძარში, ვინც უღარატა სამშობლოს, ვინც უღარატა მეუღლეს, ოჯახი დაანგრია, ვინც უღარატა კაცი მოკლა, მოიპარა, გაქურდა, დაამცირა ვიღაცა, სად მოხდება ის? მიხსით ხო? ანუ ესე იგი, ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ რა არის სასუფეველი. და ამ ლექციას ჩვენ ქართველი მასწავლებელი, დიდი ეპისკოპოსი გაბრიელ ქიქოძე წარმოგვიდგენს. ანუ მე რასაც გვეტყვი, ეს ჩემი აზრები არ გეგონოთ, ეს ამ დიდმა წმინდა მოღვაწემ დაწერა და მე უბრალოდ იმისგან ვისწავლე და შევეცდები, რომ ცოტა მარტივად რომ კარგად გაიგოთ, ისე მოგიყვეთ. ეხლა ნახეთ, როგორ იწყება გაბრიელ ეპისკოპოსი იშველებს სახარების სიტყვებს. თო სახარება ხო ღმერთის ცხოვრება და ყოველთვის ჭეშმარიტებას აღწევს. ამიტომ ყველა წმინდა მამა ამოსავალს ყველა თემისა სახარებაში ეწევს და გაბრიელ ეპისკოპოსიც. შეინანეთ, რამე თუ მოახლოვებული არ სასუფეველი. მოახლოვებული არ სასუფეველი. ასეთი კითხვა. ესე იგი შეინანეთო, იმიტომ რომ მოახლოვებულია სასუფეველი, ასეთი რამე წერია. და ნახეთ ახლა რას ამბობს მოციქული. მოციქული პაოლე, ერთ-ერთი ქრისტეს მოწაფე ამბობს: არა არ სასუფეველი ღვთისა საჭმელ და სასმელ. რა არამე სიმართლე და მშვიდობა და სიხარულის სულისაწმინდითა. აბა ვინ რა გავიგეთ? რა არ არისო სასუფეველი? სასუფეველი არ არის საჭმელი და სასმელი. არ არისო საჭმელი, ეს კი არ არისო რომ შეჭამოო და რაღაცა. საჭმელი არ არისო. საჭმელი არ არისო. აბა რა არისო? ფილმიაო, სანახავიო? სასუფეველია. რა არისო ხო და სასუფეველი? ხორცის ცხვრის სიხარულის. რის სიხარული და სიყვარული? ღმერთის. ღმერთისო, იმიტომ რომ სული წმინდა ხო ახსენა? აბა ღმერთის სული და სახელობა გაიხსენე? მამა ღმერთი, ღმერთი და სული წმინდა ღმერთი. ანუ ვისაც ღმერთთან სიყვარული უნდაო, სასუფეველში, აი სასუფეველი ამისთვის არისო. ესე იგი, ამას სული წმინდის მადლი ქვია. სული წმინდის მადლის შემოსვლა, რომელიც მოგანიჭებს შენ მშვიდობას და სიყვარულს და ბედნიერებასო. ხო, აი ეს არისო სასუფეველი. ეს საიდუმლო სიტყვებია. ეხლა ნახეთ, რას ამბობს მამა გაბრიელი. ადრე ხალხს რა ეგონა, იცი ჩემო ძვირფასეგო? ვინაიდან ქრისტეს დროს თქვეს ეს სიტყვები: შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულია სასუფეველი, ხალხს ეგონა, რომ დროზეო აღსარებები ჩააბარეთ, თორე ქრისტე უკვე დამთავრდება წუთისოფელი. შეწყდება ყველაფერი, დასრულდება. მაგრამ ამ სიტყვების მერე 20 საუკუნე კიდე გავიდა. 20 საუკუნე ხო ხდებით რამდენი წელი? 2000 წელი. და ესე იგი არ აღმოჩნდა ეგ სიტყვები, თორე შეიძლება რომ სახარებაში ეწეროს და არასრულდეს ის სიტყვები, ტყუილი გამოდგეს. არა, ესე იგი იქ თურმე სხვა რამე იგულისხმება. ჩვენ კიდე ვერ ხსნიდით სწორედ, ხალხს ეგონა რომ ეხლავე დამთავრდება ყველაფერიო, მაგრამ აი ამდენი ხანი გაგრძელდა. თურმე რას გულისხმობდა იესო ქრისტე? იესო ქრისტე, ხო, ჩვენი ცოდვები ხო მან ჯვარზე გააკეთა. გახსოვთ რომ დაითმინა ბოლომდე და ამით ეშმაკი დაამარცხა.
მერე თავისი მკვდარი სხეულს რა უყო? გააცოცხლა. რა ქვია ამ პროცესს? აღდგომა. ანუ ყველაზე დიდი რაც მართლმადიდებლებს გაგვაჩნია, ეს არის ქრისტეს აღდგომა. ამით დაამტკიცა ყველაფერი, რომ სიცოცხლე ღმერთი ყოფილა. სიცოცხლე ღმერთი ყოფილა. და ანუ ნახე რა გააკეთა ვინაიდან შენი ცოდვები ძვირფასო უკვე ჯვარზე გააკრა და ვინაიდან აღდგომა უკვე მოხდა შენც ესე ამკადგენო გითხრა და ვინაიდან უკვე წირვაზე პურსა და ღვინო სისხლსა და ხორცად გადააქცევს და შენ გთავაზობს მოდი და შემჭამე რომ მე შენში შევიდე რომ სიყვარული და ბედნიერება მოგანიჭო უკვე თურმე რას ნიშნავს სასუფეველი შენ მოგიახლოვდა და შენს გულთან ადგა მიხვდი შენს გულთან და სასუფეველი შენს გულთან და ანუ ვინ და სინამდვილეში შენს გულთან ღმერთი და იესო ქრისტე მიხვდი თურმე ჩვენი ცოდვების ჯვარზე გაკვრა გამოხსნა და აღდგომა არის ამის მაუწყებელი რომ შენ მოგიახლოვდა ღმერთი და სასუფეველი ყოფილა ღმერთთან ყოფობა ღმერთი შენი გულის კარის წინ დგა და გეუბნება გამიღე საყვარელო რომ შემოვიდე შენს გულში და აქვე გაჩვენო რა არის სასუფეველი. იმას კი არ დაელოდო იქ როდის გარდაიცვლები. აქვე უნდა დაიწყოს შენი სასუფეველი. ნახეთ რას გთავაზობ, ის კი არ გითხრა. აქ დაჯოწამებით იყავითო და იქ მერე кайცხოვრე. არა, თურმე სასუფეველი ღმერთთან ყოფობა. ღმერთთან ყოფობა კი უკვე აქვე შესაძლებელია. და სული წმინდა ხო თქვით ღმერთია, სული წმინდა კარების წინ დგა შენი გულის კარებთან. მაგრამ ვიცით რა ხდება? გულის გასაღები ჩვენ აქვს. ღმერთს კი არ აქვს ჩვენ აქვს. ღმერთს თუ აქვს გააღებს და ყველასთან შემოვა, ხო? მაგრამ ჩვენ ხო თავისუფალი ნება მოგვცა ღმერთმა და თავისუფალი ნება თურმე ყოფილა ის გულის გასაღები. თუ შენ არ გაუღებ, ისე ვერ შემოვა ღმერთი. მას კი უნდა რომ ყველა ადამიანი გადარჩეს. ყველა ადამიანი უყვარს. ყველა ადამიანმა უნდა რომ გაუღოს მას კარები და შემოვიდეს და ყველა გააბედნიეროს, მაგრამ საიდუმლო ამაშია რომ ვინც გაუღებს იმასთან შევა. ვინც არ გაუღებს კი და დარჩება იმის გარეშე. აი თურმე ახლა ნახეთ რა ყოფილა თავად. ადამიანები, ნახე ბოროტი როგორ ატყუებს, ჩვენ ხო დაცემულები ვართ, 64 ხო დავკარგე. და ადამიანების უმეტესობა მატერიალურად და წუთისოფლისეულად უყურებს ამ ქვეყანას. და იმას კი არ ფიქრობს, რომ ცათა სასუფეველი დავებრუნო დაკარგული 64. ადამიანების უმეტესობა რაზე ფიქრობს, აბა საყვარელო? ეს მაგაზე. აბა რაზე? მაგაზე ჭამაზე და გართობაზე. ჭამას, მაზე, გართობაზე. ტელეფონზე და ტელეფონზე, კომპიუტერი თამაში და ფული. ფული რო იშოვს, დიახ, იმიტომ რომ როცა ბევრი ფული აქვს, შენ სურულებს, რაც მოგინდება, ისრულებ, ხო? სიტყვაზე, აი, კაი ჭამა გინდა. აი ტანო კაი საჭმელები ხო? მე კარგი მანქანა გინდა, კარგი სახლი გინდა, მე უკვე აგარაკები გინდა, მე დასვენება გინდა, ამთაში თოში გინდა წახვიდე დაისვენო, ზაფხულში თაში გინდა დაისვენო, ზღვაზე გინდა დაისვენო და ადამიანის გულს სურვილები არ ელევა. ხანის უნდა ხან, მე საჭმელი ხანის გინდა, ხანის გინდა, ეხლა ეს მითა ეს ვარ და არ დაილევა. ადამიანს არ დაელევა წუთისოფერში ასეთი სურვილები და ადამიანების უმეტესობა ამ ხორციელი სურვილების დაგმაყოფილებით ცხოვრობს. რატო იცი? ადამიანების უმეტესობას რა გონია, რომ მარტო ეს არის ცხოვრება. ამის იქით აბა რა ასო? ღმერთს არ აღხსენებენ ისინი. ხო, არ აღხსენებენ, არ აკვირდებიან ამ ყველაფერს და გონიათ, რომ აქ რაც არის, რაც ჩანს, ეგ არის წუთისოფელი და აი ამაში ცდებიან და სინამდვილეში მარტო ეს არის რასაც ხედავთ მარტო ხილული და უხილავი სამყაროს არსებობს. როგორი? უხილავი სამყარო. ნახეთ ახლა გაბრიელების კოპოსი რას გვეუბნება მეცნიერულად. ეს იყო ძალიან დიდი მეცნიერი ადამიანი. თან მოძღვარი იყო, თან მეცნიერი. ესე იგი, ორ ნაწილად იყოფაო ამბობს. ცხოვრება კაცისაო. ერთი შინაგანი უხილავიო. მეორეო, გარეგანი ხილულიო. გარეგანი ხილული ნახეთ რა ყოფილა, რომ ლაპარაკობ, რომ აუ მოძრაობ, ხო, ავდგები და ავშდები, გადმოგხედავ, ხო, ეს გარეგანია, მიმჩნევა. მაგრამ ნახეთ უხილავი რა საინტერესოა? უხილავია აზრი, რას ფიქრობ? მე ხილულია თუ უხილავი? უხილავი. უხილავი არ ჩანს რას ფიქრობ, ხო?
მიდრეკილება, სიყვარული, სიძულვილი, ეს ყველაფერი გულში მაქ და არ ჩანს არსად, ხო? ეს არის უხილავი. ნახეთ ახლა რას გვეუბნება. ნახეთო, ზოგიერთი ქრისტიანი ფიქრობს, რომ სასუფეველი იქნება მხოლოდ გარდაცვალების შემდეგ, რომ გითხარით. მომავალ ცხოვრებაში და რაც არასწორია, სასუფეველი იწყება ამ ქვეყნიდან. თუ აქ თურმე არ მოიპოვე სასუფეველი გულში, იქაც ვერ მოხვდები სასუფეველში. ნახე რა ამოხსნა. აბა ვინმე ტყვის ახლა როგორ მოვიპოვოთ სასუფეველი? ანუ ღმერთი როგორ მოვიპოვოთ? უნდა მივიდეთ ეკლესიაში და ვეზიაროთ. ეკლესიაში მივიდეთ და ვეზიაროთ კიდე? მარხვა უნდა დავიცვათ. ვილოცოთ, რა კაი ბავშვები ხართ. წმენა უნდა. წმენა უნდა კონდეს, რომ ღმერთი კი არ გვინახავს, მაგრამ წამსულ არსებობ და ჩავეხუტებით, ხომ არ თალი? სიკეთე უნდა გავაკეთოთ. სიკეთე უნდა ვაკეთოთ. ეკლესიაში როდესაც ვეზიარებით, რას ყველაზე მთავარია, წირვას უნდა დავაკეთოთ. დიახ, რა თქმა უნდა. სიარას და ახსერებაც ვერ ჩავაკეთოთ. დიახ, აბა შეიძლება. სამშობლოსთვის თავი უნდა გაწია. უჰ, შეგენაცვალე შე, ნამდვილად. სამშობლო არ. ეს ღმერთის. ხო, რა თქმა უნდა, ღმერთი თქვი თუკი, აბა დამცნებები გავწვა. უჰ, რა კარგია. როგორ გაუხარდებოდა ახლა გაბრიელ ეპისკოპოს? მე მგონი ეს მის ახლა და აბა საყვარელი გულწრფელები რო ვიყოთ. უჰ, რა კარგი ბავშვები ხართ. აი, გაბრიელ ეპისკოპოსი გლოცავთ ახლა ზეციდან ყველას, იმიტომ რომ ჩვენ როცა ეს სიტყვები გვნიშნავს, რომ ჩვენ ის გველაპარაკება პირადად და ეს კავშირი არ გაჭყვეტილა. და როგორ გაუხარდა ახლა ჩემი ლაპარაკი იმდენად არ გაუხარდა, რამდენად აი თქვენი ცოდნა, თქვენი მიდრეკილებები და თქვენი აბა შეიძლება ერთმანეთს უნდა გუყოთ. ერთმანეთს, აი ყველაფერი კარგი თქვით უკვე რა. თქვენი სამყარო უნდა გუყარდეს და უცხოეთში ამაწამო. ყოჩა, ძალიან კარგი ბავშვი. და ქორე სიყვარული, იმიტომ რომ სიყვარული ღმერთია. დიახ, ნამდვილად. ეხლა ნახეთ რას გვეუბნება, გავაგზელოთ. ზოგიო ტაძარში არისო ბავშვებო. დადის ტაძარშიო, მაგრამ მაინც თავისი პრობლემები აქვს, წუწუნებს, ხო დავდივარ ღმერთო ფულს რატო არ მაძლევ? მაინც წუწუნებს, შვიდათ არ არის. მიხდი? გულში არ აქვს ღმერთი. ტაძარში სიარული მარტო გარეგნულად რომ დადგე, ეყოფა? გულში. ნახეთ რა ხდება თურმე. გულში ბავშვებო, იმდენი ჭირი და ბოროტება ტრიალებს. რომელი ჩუმად არის ჩასაფრებული. რომ კაცი კი დადის, მაგრამ გულს ვერ ახსნის. და გული თუ ვერ გაანღედა, ეს ჭირი რო გაქვს და არ ამოყარე, ახსარება არ ჩააბარე, იპოვე ჯე. ამას ხო პოვნა. აი, კარგად აგიხსნით. მიწაში რო დათესავენ, თქვათ, თხორბას. და თუ კარგად არ გავაფხვიერე და შიგნით ბალახის ფესვები როა, კანჭაბალახი, იცით ხო როგორია, მალე რო ამოდის. ის ამოვა და იმ ხორბას უშეჭამს, არ ამოვა ხომ არ და ესე იგი კარგად ღრმათ უნდა შევიდე, ეს ფესვები ვიპოვო, თუ დამეზარა და გადავაყარე მიწამოვა? არა, იმიტომ რომ ის კანჭაბალახი გაი, აი ესეთი ვნებები გვაქვს გულში დაგროვილი. რა არის ნება? ნება არის რომ ცოდვა რომ მეორდება ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ათჯერ, ეს ცოდვა ნებად გადაიქცევა და ნება არის გულში ჩაბუდებული კანჭაბალახი, რომელიც გულს მოედო და აღარ მაძლევს საშუალებას, რომ გული გავხსნა. მიხდი? და მგონია, რომ ცოდვა არ მაქვს, მე ვიცი, აბა რა ჩავაბარო, არ მგონია, რომ რამე ცოდვა მქონდეს. მოძღვართან რომ მივიდივარ, ტაძარში დავდივარ, ლოცვებს კითხვა, ცაცხარას საფასუხოდ კითხულობ და თუ მომშივდათ ან სამზარეულოში ვიყურები, რასაკეთებენ და ისისუნი გამოდის, რომ დროზე მორჩეთი, წავიდე, საჭმელი შევჭამო, დღეს მთელი დღე არაფერი მიჭამია. და ასეთი ის ლოცვა ესმის გულს? არა. აბა როგორი ლოცვა ესმის? გულს, გული. აი გულწრფელიო, რომ გული აქედან თუ არ ამოვიდა გულიდან ლოცვა. ღმერთს კი არ ესმის. გულ, ღმერთს შენი გული სჭირდება. მიხდი? ღმერთს შენი გული უნდა და ნახეთ, აბა გულით ვერ ვიცნობ და ღმერთი ვამბობ. დიახ, საყვარელო, აი ესეთი გული უნდა ღმერთს. ხო შეიძლება ვიღაცას ფული მისცე და ეხმარო. მარა ეს ეს ამა ხო გამიწალა გული და სულ მათხოვრობ და წაიღვა მათხოვარმა. ასეთ დახმარება შააქ რამე ფასი? ან ადამიანს რო დაეხმარო, ხო კაი მოდი დაჯექი რა. გაუთხა, დაუთმო ადგილი, მარა ასე რო უთხრა. მოდი კაი მოდი დაჯექი. რა ფასია ხო?
თუ დაუთმობ ადგილს უნდა უთხრა. მე დასვენებული ვარ ჩემო სამყარო. კარგა თავა, ბიჭი ვარ და ძლიერი ვარ და შენ გოგონა ხარ და დაბზანდი ჩემ ადგილზე, ხო? კრილად უნდა მოიქცერო. ამასაც ხო ზნეობა, ჩვენი ციგნი ზნეობაა და ზნეობა ხოვნა ვისწავლე. ხო სწორია რომ მამაკაცმა გოგოს ფეხზე რომ დაინახავს ქალს, სადაც აუნახო უნდა დაუთმოს ადგილი, აბა რა ზნეობა. და ვისაც ზნეობა არ აქვს, იცი თო იმის გულში ქრისტე ვერ შევა? იმიტომ რომ მე ხო გეუბნები წესრიგი უყვარს ხმერს, წესრიგი და ზნეობა. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება გამოცხადოს მირთი. დიახ, ჩემო საყვარელო. აი ზუსტად ამიტომ გვეუბნება გაბრიელ ეპისკოპოსი, რომ თუ აქვეო თქვენი გულის კარებში არ იპოვეთო ეს კლანჭაბალახი, არ მოიღეთო, აი პირველ რიგში ნახერა უნდა ვიპოვოთ, მაგალითად დედიკორო მეტყვის. დაყოლება გმართეს უკვე ამის მე. დედიკორო მეტყვის, წადირა პური მოიტანეო. ხო? მე თუ მეზარება და უმეტესწილად გვეზარება ხოლმე, ხო, გულწრფელათა თქვა, აბა ჩავიხედოთ გულში. იმიტომ რომ ადამიანი ასეთია, იცი, ეზარება. ადამიანს ურჩევნია წამოწეს, გადაკოტრიალდეს, გადმოკოტრიალდეს, სხვა წავიდეს ფულზე, ნაგავი გადაყარე. მირჩევნია ახლა თუ ჩემი და გადაყრის, ან ჩემი ძმა მირჩევნია ახლა. ასეთი ვარ მე. მაგრამ თუ ასეთი ხარ, იცი რას ნიშნავს? გულში ჩაბუდებულია სიზარმაცე. გულში ჩაბუდებულია, ხო, მოკლედ კიდევ ერთი ვთქვათ, აი დედიკო გაგიბრაზდა ეხლა, კაი ხასიათზე ხარ და გეუბნება. თუ შეზარმაცო შენ აერთხელ ვერ გაგაგზავნე პურზე, შენ გეცხინა ეგრო გითხრა და გააბრაზდა. რატო? შენს გულში ამპარტავნება, ქედმაღლობა, კაი სიტყვები ქსიამოვნებს. ცუდი სიტყვა რო გითხრა, გააბრაზდი ეგრო, გაიგუტე ხასაღარიღე, მიხდით აი ჩვენს გულში. აი ეს ნებები თუ არ მოვიშორეთ საყვარელო, თურმე ისე კარებს ვერ გავახდით. და ჩვენი სახელმძღვანელო ავაგეთ ახლა ამაზე, რომ გასწავლოთ რა არის ინდისი, რა არის ნამდვილი აღსარება, რომ გული როგორ გავხსნათ, რომ ჩვენ სასუფეველი აქავე უნდა იგრძნოთ ღმერთთან ყოფობა, თორე ისე თურმე იქ ვერ მოხვდებითო. აი ესე გვასწავლა ღმერთმა. გასაგებია? აი ჩვენი ციგნი აბა რა გინდა ჩემო საყვარელო. რაცა რა თქმა უნდა, მაინც ეს დეგივე აგრესია უნდა ქონდეს, მაგრამ შეიძლება შეგაგინო, მაგრამ ხება ხო ქსიამოვნებს არა? ხებაზე კიდე სამაგერო ისაუბრა თქო, რომ მე მაგარი ვარ, რომ მეტი ეს ისო ხო. მოდილად კარი ბიჭი ხარ, სწორად. მაგრამ სამაგერო და არც რა გაგინებენ, არც უნდა დარნა უთხრა. არაფერს. და ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველანი ცოდვილები ვარ. უცოდველი ადამიანი არსებობს? აბა ვინ არის ცოდვილი ხელი აწია? მე ცოდვილი ვარ, ძალიან ბევრი ცოდვილი ვარ. ბავშვებო, ამის თქმა ადამიანს უჭირს, რომ თქვას, რომ მე ცუდი ვარ, ცოდვილი ვარ, შეცდომები მომდის, არ გამომდის საქმე. მაგრამ თუ ადამიანმა თქვა და აღიარა, თურმე ბოროტი დამარცხებულია უკვე. მიხდი, ესე იგი არ მოწონს, რომ ეს თვისება აქვს და აღიარა. აბა რომელი ხარ ზარმაცი, აწიეთ ხელი. პურზე წასვლა ვისეზარება ხოლმე, მეც მეზარება. ჩემ შვილებს ვაგზავნი ხოლმე, მე დიდი ვარ, წელი მკივა ვიტყვი, ქვენ წადით პურზე. ნაგვის გადაყრავ ისეზარი. ხო და აი რა გითხრა. ხო, გასაგებია, ნუ ეს ერთი და იგივეა, სამი წასვლაზე ლაპარაკი. ხო და როცა ცუდ სიტყვას გვეტყვის პედაგოგი, ესე როგე დაეგდე გოგო, ეე, წელი გოგი, ვის მოეშლება ნერვები, აბა აწიოს ხელს. მეც მომეშლებოდა ნერვები. აი ამას ქვია, რომ გულში ნებები ცოცხლობს და ჭიები ყავს გულში, ჭიები ბავშვებო. ის ჭიები უნდა დავამარცხოთ, თორემ ისე გულს ვერ გავავლენთ, თამაშია საიდუმლო. ეხლა უყურეთ რაშია საქმე. თურმე შეგო ძვირფასებო, პირველად რომ ადამი დაეცა, ადამის გულში ღმერთი ცხოვრობდა, ადამი ცხოვრობდა სამოთხეში, იცი თქვენ, ღმერთთან ერთად ცხოვრობდა და იყო სრულ ბედნიერებაში. და იცით რომ ბოროტმა ვერაიტანა ეს ბედნიერება, რომ ხო ისწავლა. შეაცინა ადამიანი ღმერთის საწინააღმდეგოდ წავიდა და ადამიანი მოხვდა დედამიწაზე ცოდვილი და დაცემული. მოიცადით ხა საყვარელო? და ნახე ახლა რა როგორ ამის შემდეგ თურმე ადამიანის გულში ადგილი ბოროტმა დაიმკვიდრა. და ადამიანს აღარ შეუძლია თავისით სასუფეველი შეიქმნას გულში და აღარც სამოთხეში დაბრუნება აღარ შეეცვლა. და ვინ გამოიხსნა კაცობრიობა და ადამიანი? ღმერთმა. აბა რით გამოიხსნა? რაო? მათ ის მამაგა მიიღა მონაწილეობა, ადიქ საყვარელო. ჯვარზე დავდით.
ჯვარზე გაეკრა, ამიტომ ჩვენი ცოდები ხო იმან გააკრა ჯვარზე. და თვითონ აღდგა თან და დრეთით რო ამზრა გითხრა, შენც ესევე აღდგები. უკვე სიცოცხლე მოიპოვა. ამის შემდეგ ადამიანს ეძლევა უკვე შანსი დაიბრუნოს თავისი დაკარგული სამოთხე, ანუ მოხდეს სათასასუფეველში. ეს არის იესო ქრისტე უკვე. მაგრამ რითი იწყება ქრისტიანობა ვინმეთვის? როგორ ხდება გულიდან გამოძევება ბოროტის და პირველი ნაბიჯი? მონათლით ხოჩა, დაუკარით ტაში, ახლა გადავიდეთ. ყველაზე დიდი მოვლენა დაიმახსოვრეთ, ყველაზე დიდი მოვლენა ქრისტიანის ცხოვრებაში არის ნათლობა. და რატო? გულიდან ბოროტება გამოაძევა ღმერთმა, ყველა ჭიები, მატლები, ფესვები ამოყარა, რაც კი იყო კანჭა ბალახების და ტახტი დიდი, ლამაზი ასაკი დიდი ტახტი თვითონ დაიდგა იესო ქრისტე. და უკვე გაბედნიერდა ადამიანი. მაგრამ მერე რას იწყებს ისევ ადამიანი? ისევ ცოდებს. ისევ ცოდებს და ისევ მოედო ეკალი და ფესვები და ბალახები მოედო გულს. იმიტომ რომ ჩვენ ხო გვეზარება, მიხდი? ჩვენ ხო აბა ვის უყვარს ბევრი საზეპიროების და მათემატიკის ფორმულების ბევრდავალებების რომ მიცემენ? ბევრდავალებები იყვარს? მარტო ფორმულები იყვარს, საზეპიროები? ზაფხულში რომ მოგცენ 4 თვის დავალება, აბა ვის იყვარს 4 თვის? ასე იყვარს კაცო? ხო, ესე იგი გასაგებია რომ ჩვენ ადამიანები მიდრეკილნი ვართ უფრო დასვენებისკენ ვიდრე შრომისკენ და უფრო სიამოვნებისკენ ვიდრე შრომისკენ და ტანჯვისკენ და თვალებისკენ. და ამიტომ ნახეთ ახლა პირველი რაც, ამიტომ ნამდვილი დაბადება ადამიანის არა როცა ჩვენ დავიბადეთ, ის არის როცა ჩვენ მოვინათებს. აი სამწუხაროდ ადამიანები თავის დაბადების დღეს აღნიშნავენ, მაგრამ ქრისტეში დაბადების დღე არც კი ვიცით რომელია. აბა ვინ იცის რომელ დღეს მოვინათებს? გონი ორი ხომ ხომ გონი არა სიხდი მერე მაგ დღეს? აბა ვინმე წეს ხო და მაშინ გამოთვლი და ეხლა მომისმინეთ ყურადღება. თუ დედამიწაზე დაბადება არის მიწიური დაბადების დღე, ნათლობა რა გამოდის? ჩვენ გულში ქრისტეს დაბადების დღე გამოდის. რომელი მეტია ვინმე? ნათლობა, იმიტომ ის ნამდვილი დაბადება, სულიერი დაბადება და სული კვდება ჩემი არასდროს. ეს ხეული ამის დაბადება. ეს დამთავრდება და მიწაში ჩამაგდებენ ისევ. მიწა ხო მიწა თუნდა იქცეს, მიხდი? მაგრამ ის სული აგრძელებს სიცოცხლეს და იმ სულის ნათლობა დაბადება, ამიტომ ნათლობას მეორე და ნამდვილი დაბადება ჰქვია. ეხლა აბა გამოიანგარიშებ შობლებს უთხარით, დაიწყეთ ფიქრი, თქვენი ნათლობის დღე იქნება გაიხსენოს. მეც არ ვიცი დედაჩემო ვერ გაიხსენოს. მაგრამ სამაგიერო თქვენ იქნებით მაგარი მშობლები, იმიტომ რომ ამის მერე მე გათხოვთ რომ ბავშვს იმ დაბადების დღე კი არ გადაუხდით, როცა დაიბადა. რომელ დაბადების დღეს? დაიმახსოვრებ ამ დღეს. იმიტომ დაბადებიდან მე 40 დღეს უნდა მოინათლოს. სწორე ეგ არის. ხო, დაიმახსოვრებ და იმ დაბადების დღის გადახდა სარჯობია სულიერი დაბადების დღის გადახდა? მიხვდით, ეს არის სწორე უფრო და ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორედ ხოლმე. ბარბარე 9 დღის ამბოს მონათლული. 9 დღის? ბარბაროს დაემთხა და ისე. ხო და გადასარევი ბარბაროა ყოფილა თაუკარიტაში ბარბაროა დღესაც დაბადებული. არჯობია ახლა თავის დაბადების დღესო ბარბარებას გადაიხდის? ბარბარე თან ლამაზი ყოხდა. აი რა ბედნიერება. ესე იგი ჩვენ უკვე ჩვენ ხვდებით რომ ვინაიდან ჩვენი მშობლები არ იყვნენ ეკლესიურად სწორედ აღზდილნი, ჩვენ ეს შეცდომა ჩვენზე დაუშვეს და ჩვენი ნამდვილი დაბადების დღეს კი არ ვიცით რომ ეს აღნიშნოთ ხოლმე და ვინმე თქვის როგორ უნდა აღნიშნოთ ღმერთსო გაუხარდეს? აბა რა გაუხარდეს? ეკლესიაში რა უნდა ვინოცოთ? უნდა ვინოცოთ და დამას ვეზიაროთ. ვეზიაროთ ყველაზე ძალიან ღმერთს ამიდგან. აბა სუფრას რო გაშლიან ხოლმე და მთელი დღე მზადება, ორი დღე დაიქანცებიან, მოკდებიან და აღარც აღშორდა.
არჯო ღმერთსეთ მაგით გაახარე, ღმერთში მიგაახარე, როცა აფა საყვარელს აღსარებას თუ ჩააბარებ, აი ამით გაახარე. თან გულიდან თუ იმეებს იპოვი, რო არა ჩანს გარეთან. ვა თუ კარგად დაფიქრდები, ხო იპოვი, ღმართ რო არის, ღმართ. ერთი ჭია ყელაც რო ამოაცხადო, შენ გულს რა მაგარი ბიჭი გახდები. ეხლა თქვენი აზრით, აი თქვა გადავწყვიტეთ ეხლა სიზარმაცეს როგორ მოვერიოთ, აბა ვინ იცის? როცა უნდა თქვა და ეშმაკი გავდებნოთ. ხო, უთხრა ღმერთს რომ მოგვეხმარე, რომ აღარ მინდა. აბა, ვის უნდა რომ ზარმაცი იყოს ხელი აწიოს? კაი, ვის არ უნდა რომ იყოს ზარმაცი აწიოს? აი ხლა, ხომ არ ამ მასწავლით, რომ როგორ დავამარცხო ჩემი სიზარმაცე? აბა, ვინ იცის? ეს ჭია მყავს და მინდა რომ ერთი ამოვაცავლო ეს ჭია. ხო, ხომ აი ონა ეკლესიაში და ნუ ეს ხო თქვი დილოცოთ. ჩვენ თავი უნდა დავამარცხოთ. უ შეგენაცვალე დაუკარი დიდი ტაში. ჩვენი თავი. აბა შენი აგი. რა არის შენი თავის დამარცხება? აი დედიკო მისა. ორი მოიყარე. ორი მოიტანე. გუშინაც მე არ მოიტანე ეს ძაღლი. და უცბად გაახსენდა შენი თავის დამარცხება. აბა რა შენი თავის დამარცხება. მას ისე უშვა. მას. აბა. რა არ დაგვეზარება და რა. კი გეზარება, მარა. მას არიელო. არიელო ვა თავარი. რომ არ დაიზარებ და მაინც რომ წახვალ. დაგეზარება, მაგრამ მაინც რომ წახვალ. აი ამას ფლეჭი ის ამოღება, მიხდი, კი გეზარება, კი. მაგრამ ხო, რაც არ გინდა იმას რომ გააკეთებ, ეგ არის საკუთარი თავის მორევა. თქვენ რა ბძენი ხალხი ყოფილხართ? ეხლა ისეთი რაღაცები, თუ ცოტა უშავებს, კი, გააფთოვანებულია. ზევიდან და თქვენზე ლოცულობს ახლა შოთა რუსთაველიც, იმიტომ რომ ვეფხის ყაოსნობა რო აღხსენი, აი ანდრიას ისაც ახსოვს და საკუთარი თავის დამარცხება როა ყველაზე დიდი გამარჯვება. აი ზუსტად ბავშვებო, აბა ახლა ვის გაუჩნდა სურვილი, რომ დაამარცხოს თავისი სიზარმაცე, დაამარცხოს თავისი თავი და დაუცხოს გახდეს ვეფხის ყაოსანი, ანუ თავისი თავის წინააღმდეგ წავიდეს. ო, მეც გამიჩნდა სურვილი და აი ახლა კი უნდა გავიხადო ეს პიჯაკი და კარგი ბავშვები ხართ, ძალიან გახარებული. მაშინ თქვენ ახლა იმსახურებთ ერთი დიდების მულტიპლიკაციური ფილმი მაქვს თქვენთვის გამზადებული, დიდების. დიდების ახლავე რომელშიც ციცინა არის წარმოდგენილი? ადამიანი წუთისოფლისეული აზროვნებით თავის თავს როგორ თვითონ ღუპავს. სა თქვენი ეგ მაგნაკურები. ხო. აბა რა გინდა საყვარელი? მას მაგალითად მას თქვენ რო თქვი საყვარელთან დავაცხადო ერთ მაგას მოიყარე. დიახ. მეზარებოდა მას ეგ ზინისტას რომ მას და მე გამახსენე თქვენ და მე ჩემთან შეჭუბა რომ მიწაზე არსებულ სამაცხეთ წასვლაზე ამბობ ვარცხო. ვაი მე შეგენაცვალე. რა საყვარელი ადამიანი ხარ. დაუკარი წაში ეყარი გამიგიო. აბა
გვასწავლა ამ მულტიპლიკაციურმა ფილმმა. ისი ამბავი უნდა და გადმოეცა ჩვენ. ჩვენ რა ვისწავლით? რომ მამულში ვიყოთ და ხეები და გაუფრთხილდეთ ხეებს. მას ღმერთს ვერ მოვაკვებთ, იმიტომ რომ ის ყოველთვის ჩვენ გვყურებს. ღმერთი გვყურებს ყოველთვის გადასარევია. ჩვენ სადაც პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენ ხეები რომ მოჭრა რა გადაჭრა ჩვენ ქვეყანა. ბლები შეგჭამენ. აზრი იყო ის, რომ აუცილებლად, აი აზრი არ უნდა შეიცვალო, შე. თავიდან ღმერთზე ფიქრობდა, მაგრამ მე ისევე გადაიხვა. რო გაუჭირდა, რა თქვა? ღმერთს მიშველეოდა. მიშველეოდა ყავილებს და ხეებს. მაგრამ მე რა მოუვიდა? მე ისევე გადაიფიქრა. ღმერთი მოეხმარა თუ არა? არა. ძიო. თავიდან არ მოეხმარა? აბა როგორ გადაჭა? მოეხმარა, მაგრამ მე დაავიწყა ღმერთი და მოჭრა და გაანადგურა და შეჭამა და განკუთვნა. ეს მაქვს შეაცნო. ეს მაქვს შეაცნინა, კი ბატონო. აბა ანდრიას რა უნდა? მომასთან მივიდა ეშმაკი და შემოარტყაც. აა, მე ეშმაკმა მოკლედ გამოიჭირა და ესე იგი დასაჭა. ჩემო ძვირფასებო ერთმა კაცმა ღმერთს თხოვა რომ მაჩვენეო როგორი არისო ჩათა სასუფეველიო და როგორი არის ამოთხევა. ხო საინტერესო? დიახ. ისე მაჩვენეო აი ჩვენებურათო რა აი. კაცური თვალით დანახული როგორიაო. კარგი. მივიდა და ერთთან ჩასვა ანგელოზმა ღმერთის ბრძანებით და რას ხედავს? ტრიალ მინდორზე ერთი ხის ქოხი დგა. ხო და ამ ხის ქოხში მივიდა და შეიჭრა და რას ხედავს? ათი კაცი ერთ მაგიდას უზის გარშემო და ელოდება საჭმელს. ჯერ რომელი გინდა? ჯოჯოხეთი თუ სამოთხე? ჯერ ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეთი. ყველა მშიერია და ელოდება ქვაბი უნდა ჩადგან, ერთი ჩასადგმელი აქვს და ამ ხელა ყოზები აქვს, იცი 2 მეტრია. აი აქედან იქამ. მაგრამ ხელის სწავლება მარტო ამაზე შეიძლება და დამაგრებული აქვს ეს ხელი. მორჩი. ხო და ამით უნდა ჭამონ და ელოდებიან ეს 2 მეტრი ზოგი ერთმანეთს უთხავს, ზოგი რაღაცა ჩხუბობენ რომ იქ სიარო ახლა შუაში ყვავი უნდა დადო.
და უცბა ჩამოუშვეს ზევით, კაი საჭმელები სული დადგა, კაი საჭმელი. დაუშვეს და აბა ეტაკა ყველა 10ვე კოზი. ამოიღებენ ჯერ ხო ჭუბობენ, გადაღვიან, გადაღვიან. მიაქვს მარა 2 მეტრიას მიიტან. აი ხარ მიდის. იღრება ეს საჭმელი, ვერ კიდე ვერ იქ იღრება, აი ვაითყარა მთელი ოთახი, გაფინძურდა ყველაფერი და ვერც ერთმა ერთი ლუკმა ვერ ჩაიგდო, ყველა მშიერი დარჩა. დაღო, დაიღვარა მთელი საჭმელი. ვაიმე ეს რასახშინებო. დაუეცა ჩხარჩხარა აქ რა მინდა, ეს რა ვნახე. ეხლა უთხრა რომ უფალო რომ შემიდი ეხლა ცათასასუფეველი მაჩვენეო. მეორე დღით იგივე დრო რომ მოვიდა წაიყვანა ისევ და ანგელოზმა დასვა და ყახილა თვალები და ისევ იგივე ტრიალი მინორია, იგივე ქოხიდგა. უფალო ხო არ შეგეშალაო, აქ ხო ნამყოფი ვარო. არა, ანგელოზმა და მიდი აბა შეიხედე. შევიდა ეშინია ეხლა ეს ყახელა და რას ხედავს? იგივე მაგიდა იგი 2 მეტრიანი კოზები უჭირავს, დამაგრებულია ხელი და ელოდებიან საჭმელს. ვაი, მე იგი რა ხდება ისა? უთ ყველას მაყოფილი სახეა, ყველა ბედნიერი, კაი გონჭულა დაღაჟღაჟებული ზომები, მაყოფილი ისგან ისინი გამწორებული ყველა. ჩამოეშვა ისე იგივე საჭმელი, სულით ხო მიხვდა რაც არის და ასე ნელ-ნელა. ჯერ ერთს დაუთმეს, ამოიღო და ამან აჭამა ამას. ივან აჭამა ივას. ივან მევაჭამა ბარბარე, ბარბაროვა იყო და ლობიო ვაჭამა. ასე და ასე ყველა საჭმელები აჭამა და ყველა კარგად დანაყრდა. დაარეცხეს მერე ყოველთვის გაიოცეს ქვაბის და დამოვიდა აბა ვინმეტყვის ამ ამბით რა გავიდა. ვინ მოხდება სასუფეველში და ვინ მოხდება ჯოჯოხეთში? მას ჩვენ ამბით გავიგეთ, რომ ყველა უნდა ახმაროს ერთმანეთს და ერთმანეთს უნდა დაუტყოთ. სიკეთეთ თუ ვიცხოვრეთ. ერთმანეთ ის არ უნდა შეგშურდეს და ყველა ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. კი ბატონო. ერთმანეთს უნდა გაუზიაროთ არაფერი. გაუზიარო, თუ შენ სხვას დაეხმარები, სხვა შენ დაგეხმარება. ნახე რა საიდუმლოა. და ვინც ასე იცხოვრებს, აქავე სასუფეველს მოიპოვებს გულში. მაგრამ ვინც იძახის არ მოგცემ ეს ჩემია. მიხდი? ახაც დაკარგავ ყველაფერს სუმშიერი. ვისწავლეთ რომ ღმერთს უნდა გჯეროდეს და ბოროტეს ზედა ეშმაკზე არ უნდა ვიფიქროთ. დიახ, ჩემო საყვარელო, კი ბატონო. ახლა ჩვენ კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს მოსაყოლი და ეს ამბავი ჩემო ძვირფასებო ნამდვილი ამბავია. გახსოვთ მე რო გიყვებოდით ქრისტერო დადიოდა მოციქულებთან. სულ ხალხი დაყვებოდა, ნახვა უნდა და ღმერთი როგორ, იმიტომ დრებს ხო აცოცხლებდა, ბრმებს თვალებს უხელდა, ათას ასწაული კეთროვანებს კურნავდა, ვის აღარ ეხმარებოდა და ხალხი სულ დაასდევდა და თქვენ ხედა ლამაზი ბავშვები იკრიბებოდნენ და უნდათ რომ ქრისტიანზე მისვლა, მაგრამ ყველას ხო უნდა და ნახვა და ბავშვებს არ უშვებდნენ, აი ესე და არ გახუდოდი კი, არ გახუდო და თვითონ დიდები ხდებოდნენ. ქრისტემ უთხრა გამოუშვით კაცო ბავშვები. გამოუშვეს და ეს ამდენი ბავში გაეკანა, ყველას უნდა პირველი ჩაეხუტოს და ერთი მაგარი ბიჭი იყო. გამოვარდა, სულ ყველას გაასწრო და შეახტა შორიდანვე ქრისტეს და პირველი შეახტა. ყველას ხო ვერ აიყვანა. ხო და აიყვანა ეს ერთი ბიჭი. შენ რა ქვია სახელი უთხრა? ეგნატემ ქვიაო სახელი. ეგნატემ ქვიაო. რა ვიგიათ ესეც სახელი? ეგნატემ. ეგ ნაუკელ ბიჭებსაც ქვიაო ეს. და ახლა ამ დიდებს მოუტრიალდა და უთხრა რომ თუ თქვენს ისეთები არ გახდებითო როგორც აი ეს ბავშვები არ არიან არიან თქვენო ცათა სასუფეველში ვერ მოხდებით. დღეს რო ჩვენ სასუფეველზე ვლაპარაკობ, ესე იგი ამით ქრისტემ გვასწავლა რომ ვინც ბავშვით მოიქცევა ის მოიპოვებს სასუფეველს. აი ახლა ნახეთ რა იგულისხმება უნდა გასწავლოთ. ეს ის გულისხმება რომ აბა რა იგულისხმება? მას იგულისხმება რომ ანუ უყვარდა ბავშვებს ქრისტე და ანუ უნდა გიყვარდეს. ანუ ქრისტე რო გიყვარდეს? ანუ ბავშვებში იგულისხმება რომ უნდა გიყვარდეს სამოთხეო და სულ ეშმაკზე არ ფიქრობდეს. კი ბატონო, კიდე? რადგან ბავშვმა იმდენი თქვილი არ იცი რა როგორც დიდებს. ოო, დაუკარის ტაში ნახე რა. იძებიო, იძებიო, კიდე? ბავშვებს უჩოდებს არიენ. ბავშვები მაგდან ცოდებს იდენენ, დიდები რო იდენენ? აბა რა გულის, რა იგულისხმება?
ბავშვები რომ იმდენ ცოდებს არიდენენ რამდენი დიდებს. ღმერთი ბავშვებს ცოდებს პატიებს და დიდებს არა. რა ცოდებს გააჩნია? აი კაცი რომ მოკლას ახლა რა ქვია შე? გიორგი რომ კაცი მოკლას აპატიებს? არა, მაგრამ მას იმდენ მაგრამ გიორგი მოკლავ კაცს. აა ბავშვები ხო არ მოკლავენ? აბა დააფები, კლავენ ბავშვები? არა, მას. აბა კიდე როგორებია? მაგას რომ დაარგოს დიდი არაპატიებს და ბავშვი რომ დაარგოს. ხო. პატარები ჯერ არ მარკულობენ, პატარები არის. აბა. აბა როგორ ხო, პატარები ჯერ ისე არ მარკულობენ, მაგრამ სხვა რაღაცა პატარებს ისეთი. ხორცეული არ მოჭა. არა, მაგ ჯამაზე არის, ის და სიყვარულია. აი უყურე მე გასწავლით ახლა. ყველაზე დიდი რაც ბავშვს აქვს და დიც არა, აბა თამაში დროს რომ არ მიჩობა. ხო, აი თამაშის დროს რომ ან უფროსი რომ გაგვიბრაზდება, ჩვენ ხო ვიბუტებით. წყლის და ვიბუტებით. მას გურცფელები აქვს. გურცფელები არიან, ბავშვი რომ მიცემ, კაი ხო გეყოფა, შობელი რო ეტყვი. შეგირიგდება ბავშვი? არა, არ არ გირიგდება? კი, კი. ეგრევე შეგირიგდება. ხო, კაი, ერთ კამპეს მიცემ და შეგირიგდება. ხო, მართალი, ადვილად შეგირიგდება. მაგრამ უფროშებმა თუ იჩხუბეს და დამდამამა, ადვილად რიგდებიან? ერთი ორი დღე გაფრთხილებით ადიან, ჩხუბობენ, სულ ინგრევა მთელი სახლი და შეიძლება მეზობელთან თუ იჩხობა, შეიძლება ერთი ორი წელი ხალხმა აღარ გასცეს. ხო, მართალია? მას ბავშვი მეც ხუთ მას თავის 23 არ ელაპარაკებს. აი, აი, მიხვდი და ბავშვი სამი თვე გაგიგია რომ არ ელაპარაკებოდნენ ერთმანეთს. ბავშვი მიხუბებენ ისე. შემე ჩემ კლასს ეჭობებს და მეორე წუთში ელაპარაკებს. აი, ეს არის ზუსტად რას ბავშვებში უყვარს. ანუ ბავშვით ალალები არიან და თუ ასეთი იქნები თუ ანუ მალე შეუნდოთ, მალე აპატიებთ, მოეფერებით, სიყვარულს ეტყვით და რაღაცა, მაშინ მოხდებითო. მოკლედ მეორე აი ზუსტად ეგ არის ჩადებული ჩემი ფასები. ეხლა ეს პატარა ბიჭი თქვენსავით თქვენ რო დღეს ხელი აწიეთ და რო გაახარეთ ზეციური საქართველო და რო უთხარით რო ჩვენ ამის მერე ზარმაცები აღარ ჩვენ სიზარმაცეს და უპირისპირდებით ჩვენ შიშს და უპირისპირდებით ჩვენ საქართველოს არ მივატოთ კი მოგვინდება ჩვენ ცუცხოეთში წასვლა მაგრამ არ წავალთ იმიტომ ჩვენ თახშევე წინა ამდეგებით ვეფხის ტყავს ჩავისმევთ როგორც ანდრიამა თქვა და ვეფხის ტყავსნები გავხდებით და თუ ეს ჩვენ ყველაფერი როგორც ჩვენ დავსახეთ ახლა მიზნად ამ პატარა ბიჭმა ხელში რო ეჭირა ქრისტეს დასახა ასევე მიზნად რო მეო ქრისტეს ეჭირე ხელშიო და როგორ იყო საკმაციო თქო სიცხვილი არ არისო და ერთხელაც სახში რო პურზე გაგზავნეს მეორედ კიდე თქოს რომ აბა ვინ წავა პურზეო და ეგნატემა თქვა კი ეზარებოდა მაგრამ მე წავალო არა და შვიდი სხვა დედმამიშვილი ხავ წესით ერთხელო წახვალ გუში ხომ მე ვიყავ ეხლა ეს წავიდეს ხო ესე ვეუნები ჩვენ ეგნატე კიდე მარტო ეს დადიოდა ყველას მაგივრად ეს დადიოდა ნაგვის გადაყრა იყო ეს დადიოდა კომპიუტერზე დათმობა უნდა და სულ არ უყარდა კომპიუტერზე თამაში ამას მე საერთოდ და თქვენი თამაში ხო იყო მაშინაც რაღაცეები იყო, ცოტა სხვანაირი რაღაცეები, მაგრამ ესეთი რაღაცეები სულ არის. რო ყურადღება სხვა რაღაცაზე გადაგატანილოს ბოროტმა და ეკლესიაზე და ღმერთზე რო არ და რა მნიშვნელობაა კომპიუტერი იქნება ფოჩის და გაგორება იქნება. თავარი ის არის რომ ბოროტმა მოგწვიტოს მთავარ საქმეს, დაგაშოროს ღმერთს და დაგაშოროს ეკლესიას და მოკლედ ასე რო როგორ თქვენ დასახეთ ახლა მთავარია როგორ გააკეთებთ თორე მარტო დასახო ხო იცით რომ არ შეიძლება და როდესაც დასახა ამ ბიჭმა შეასრულა კიდეს და გამოვიდა მაგარი ადამიანი ისეთი მაგარი ადამიანი რომ მე სამღვდელო პირი გახდა ეპისკოპოსი გახდა ანტიოქიის და როგორი ეპისკოპოსი ბევრია მაგრამ ესეც როგორი ეპისკოპოსი როლოცულობ ჩვენ ხო ასე ვლოცულობთ რომ ღმერთო ცუდი ამარიდე და სიკეთე მომეც ის კიდე როგორ ლოცულობდა იცი? ღმერთო, არ მინდა მე წარმატება არაფერშიო, ისე დამსაჯეოდა შენს, ესე იგი, შენს გამო რომ ტანჯონის მინდაო. ტანჯვა წამებით რომ მომკლან, შენს გამო ამას თხოვ. ისეთი მაგარი კაცი. ესე იგი, შენს გამო მაწამონო. ქრისტიანობის გამო მაწამონოს თხოვდა. ღირსი გამხადე იმისაო რომ
მაწამო შენს გამო და მე არ დავთმო ქრისტიანობას და ღმერთმა შეუსრულა ეს ეხლა კარგია თუ ცუდია ვინმე თქვის რომ ქრისტეს გამო გაწამო კარგი რატოა კარგი სამოთხეში მოხდები აბა მას კიდე კიდევ ერთი ჯამო თენდება თუ ღამდება ეს მთვიმირვა აბა ერთი კიდე მუცელი რომ გაემერებოდა მეშინია ბატონო ის კიდე სულ კარგად არის სულ ჭამს სულ სვავს კარგია თუ ცუდია ცუდია აბა რატოა კარგი მას ჯინი ხეჩო სოზო საქმრაძი ხარ და ჯოჯოხეთში მოხდები. ო, ის ღმერთს არ ადიდებს. არავის არ ეხმარება, ამდენი საქმე, ამდენი გაჭირვებულია. მოხდება კაი ადგილას? ზიგ, ზიგ დაჭა. ვიხდით, ამიტომ ეხვეწება რომ ამას რატო უნდა რომ ქრისტეს გამოაწამოს, რომ თავარია იქ რომ მოხდება, იქ ხომ არადიული სამყოფელია. ჩემო საყვარელო, ღმერთმა მოულინა, შეუსრულა რა ადამიანს რაც უნდა ღმერთი უსრულოს, ხო იცი? და მოიდა უცბად მეფე ტრაიანე ვიმასა და თქვა რომ ყველა ქრისტიანები დაიჭირეთ და აწამეთო და ქრისტიანები გაიქცნენ და დაიმალნენ და დაიმალებოდა ეგნატე ის თვითონ ახვეწებოდა და გამოვიდა და ინარი ქრისტიანი გამოვიდა გამოვიდა და მეორე თქვა მოიდენა უთხეს იმარა ქრისტიანები იმალებიანო ყველას აწამებენო და შე მე უმინდა რომ აწამოთო გაუკვირდა ყველას ხო და მოვიდნენ მერე და თავისი მრევლი ხო ყავდა და ამ მრევლმა რა გააკეთა იცი რომ იქნება გამოიხსნათო ფული გადაიხადეს შეიპარნენ ციხეში და უნდა რომ დაიხსნან იქიდან იქიდან ხო და ამან უთხრა რომ რას ამბობთ ხალხო ღმერთს ახვაწებიო რომ ქრისტეს გამო მაწამონო და თქვენ კიდევ ჩემს დასაბუმოთ მოხვედითო ღმერთმა შემისრულა ეს თხოვნაო და მე აქედან სადუნა წავიდე მაღაზე კარგ ადგილას წადითო და თუ ჩემი დახმარება გინდათო იმოცეთ რომ მე ბოლომდე ამ წამებას გავუძლო. ხო ძნელია ხო რო გაწამებენ გავუძლო. მაგრამ ხო ღირსო გავუძლო. იმიტომ რომ იცივე ეს დროებითი წამება. იქ მარადიულ სამყოფელში მოხდებ ცათა სასუფეველში და მოკლედ მართლაც გადაწყვიტა მეფემ ვინაიდან ასეთი თამამი ხარო და ასეთი გამბედავიო ისე აწამეთო. რომ ასეთი სასტიკი წამებით ჯერ არავინ წამებულოს და გადაწყვიტეს რომ ლომებს ჩაუდონ შესაჭმელი. ეს ეგნატე ჩააგდეს მან და მშიერი ლომები მოუსიეს ადგილზე. და რო იცოდა რომ უკვე მეორე დღით ლომებთან უნდა ჩაეგდოთ, ეგნატემ ასე ილოცა ბავშვებო. ხალხი ხო ლოცულობს რომ აი ღმერთო ამარიდე განსასწესო. ეგნატემ იცი რა უთხრა? მე ვიცი რომ უფალო თუ შენინება იქნება, შეგიძლია ისე გაანკეთო რომ მოვიდნენ ლომები, მაგრამ არ შემჭამონო. მაგრამ მე გეხვეწები რომ თუ შეიძლება შემჭამონო. აი დამღრღნანო, ჩემი ძვლები გავძვლებით შეჭამონო, ისე შემჭამონო. მარტო გული იყოს შენი. და თავარი გულიო, თქვა. და მართლაც ერთ-ერთ თავის მოსწავლეს რა უთხრა, იცი ეგნატე? როცა ჩვენო თელი გულით გვიყვარს ქრისტეო, ნამდვილად წამსო ქრისტე ღმერთიაო. ნამდვილად ვიცით რომ ჩვენ მისი გულისთვის ყველაფერს დავთმობთო და ყველაზე ძალიან გვიყვარსო. თურმე და თუ როცა ეზიარებით და ასეთი გულწრფელობით, თუმცა თუ ის ჭიაყელები ამოვიდეთ გულიდან და გაიახსარება, ჩავაბარეთ და აღარ გეზარებით. აი მაშინ თურმე ჩვენს გულში თავისი სასწაულებრივად იწერება იესო ქრისტეს სახელი. ი ე სო ასე იწერება. წითელი ეთყობა სისხლისგან იწერება შიგნით. ხო და ამ რევს ახსოვდა ერთ მოწაფეს და მართლაც ბავშვებო, ყოილოც ამან და გამოიყვანეს ლომები და ამან პიჯვარი გამოისახა და გახარებულია ეს ლომები ჭამე. ამას კიდე უხარია, ჩაუ გაბადრული სახეა, კი არ ეშინია და რაღაც. აი ეს ჭამეთ ეული. ისინი ჭამე და სულ შეჭამეს. გახარებული გაუკა, გაბედნიერებული სახით და უცბად სულ შეჭამეს ერთ რაღაცას. ზესავით ბრწყინავს ასე რაღაც. იმას არ ეკარება არც ერთი რომ შეეშინდათ გაიხსნა. ვაიმე რა არის ეს? გამოვიდა და ყველა შეეშინდა და ამის მოსწავლე ხო იყო ერთი. ჩავიდა უთხრა და ეს არის გულიო. აიღო ეს გული და თქვა რომ აიხლა მე ამ გულს გავჭრიო. და ამას ისე უყარდა იესო ქრისტეო რომ გულში ეწერება იესო. და ამით დავამტკიცებ რომ ნამდვილი ღმერთი არსებობსო და სიყვარული იესო ქრისტეო. გაჭრა გული, გადახსნა და იესო არა წერია ბავშვებო.
და ძალიან ბევრმა იესო ქრისტე ირწმუნა და იქავე მოინათა. აი როცა თქვენს ასეთ ბრძოლას იწყებთ ვეფხის თაოსნობას, ანუ ბრძოლა საკუთარი თავის წინააღმდეგ. ეგდა ეზიარებით ყოველ კვირა, უნდა არ უნდა გამოტოვოთ, იმიტომ პატრიარქის კურთხევა არა ყოველ კვირა ეზიარეთ ბავშვებს უთხრა. რომ აი გარე ქართველები ისე არ გამოხვათ, მეფრძოლი, მეფხის თაოსანი ქართველები. ხო და თურმე თუ ჩვენ არ დავიზარეთ და ჩვენი თავის წინააღმდეგ არ დაგვეზარა, მერე კიდე იცი როგორ დედიკორო იწვალებს და კაი საჭმელს გააკეთებს. თქვათ ჩვენ კიდე არ გვყვარს, ხო არის ასეთი საჭმელი? თქვათ მაგალითად სუპი არ გვყვარს, ან ბოშტი არ გვყვარს, ან რაღაცა. არ გიყვარს, მაგრამ დედიკოს ხო ეწყინება თუ არ შეჭამ. კი არ გიყვარს, მაგრამ შეჭამ. აი ესეც ვეფხვის თაოსნობა. მიხვდით ასე ნელ-ნელა, ნელ-ნელა იწურთნება ადამიანი, მიხვდით? იწურთნება. ოღონდ ბევრი კი არ უნდა შეჭამოთ, ბევრი რო როგორაც უკავთ, იმდენი კი არ. ზომიერად ცოტა, აი ცოტა კიდე უნდა შეოდეს რო ადგები საჭმელიდან, თურმე ესეთი წესი ყოფილა სწორად ყოფილი. იმდანი კი არა მუცელი რო აქტივდა და აი ეს რა ოქელი და წამოწეთი შულო მე და საწყალი ბავშვი აღარას უნკავს და ძალადაწენია აჭამე აჭამე ხო ანუ ზომიერა ცოტა უნდა შეჭამო და მოკლედ ესე იგი თქვენ გულშიც აი ამ დროს როცა ეზიარებით იესო ქრისტეს სახელი წერეთ აბა აბა ეხლა სანამ ბოლო მუთვის ჩაგირთავთ ლომებზე ვის გაუჩნდა ეხლა სურვილი რომ ამ პირას ეზიაროს და თავის გულში ჩაიწეროს იესო ქრისტეს სახელი და გახდეს ვეფხის თაოსანი ხელიაში. აუ რა კარგია. კარგი. ეხლა კარგი ჩავაფრო ჩუქები და ნახოთ ჩვენი ბოლო მულტვილი. Thank you.
მაგრამ ჩემო ჭეთება რამ გადაა.